პირველი მოთხოვნა უკვე განთავისუფლებული ყველა თანამშრომლის სამუშაოზე უპირობო აღდგენა. მიმდინარე მედიაციის ფარგლებში მოხდეს შრომის ახალი კონტრაქტების, შრომის შინაგანაწესის და შრომის პირობებთან დაკავშირებული სხვა დოკუმენტაციის პროკავშირისა და მთავრობის წარმომადგენლების ჩართულობით განხილვა და დამტკიცება. იქიდან გამომდინარე, რომ მიმდინარე პროცესებზე მთელი პასუხისგებლობა ეკისრება კომპანიას წარმოშობილი სამართლებრივი კრიზისის მთელი პერიოდისთვის მოხდეს ყველა თანამშრომლის, მათ შორის განთავისუფლებული თანამშრომლების განაცდური დღეების სრული ანაზღაურება. კომპანიამ ოფიციალურად აღიაროს შპს რუსთავის აზოტის ადმინისტრაციასა და პროფკავში შორის გაფორმებული კოლექტიური ხელშეკრულება და შრომითი ურთიერთობები წარმართოს მისი დათხმების მიხედვით. მაგალითად, კოლექტიური ხელშეკრულების შესაბამისად მოახდინოს იძულებითი მოცდენის, ზეგანაკვეთური შრომის, ღამით ნამუშევარი საათების გადახდა და სხვა. დასაქმებულთა პრემია კვლავ დაუბრუნდეს სახელფასო სარგოს შემადგენლობას, ისე როგორც ეს რამდენიმე წლის უკან იყო. იქიდან გამომდინარე, რომ კომპანიის მიერ არასწორად წარმოებულმა სახელფასო პოლიტიკამ საანქროებს შორის წარმოშვა არაადეკვატური, არაგონიურული და დაუსაბუთებელი სხვაობა ხელფასებს შორის, მოხდეს ხელფასების კორექტირება. მოხდეს ყოველგვარი ყოველთვიური საბანკო ვალდებულებების გადავადება განთავისუფლებული თანამშრომლებისთვის მათი სამუშაოზე აღდგენამდე. გასაჯაროდეს რუსთავის აზოტის მართველი კომპანიის ბიზნეს მოდელი იმ შემთხვევაში, თუ საწარმოს მართვაში გამოიკვეთება საქართველოს ბანკის ან სხვა რომელიმე ბანკის მონაწილეობა, რაიმე შესაძლო მეთოდით მოხდეს ჩანაცვლება და რუსთავის აზოტის მართვაში გაიზარდოს სახელმწიფოს მონაწილეობა. რათა საწარმოს მართვის პროცესში მაღალი იყოს მართველი ჯგუფის სოციალური პასუხისმგებლობის საკითხი. ეს არის მოთხოვნები. ჩვენ ვაფრთხილებთ კომპანიის ადმინისტრაციას ხვალ 12 საათზე, 12-ის ნახევრიდან დავიწყებთ შეკრებას. ხვალ რომ მოვალთ ამ დროისთვის აქ, ადმინისტრაციას ჰქონდეს გამზადებული პასუხი პირველ რიგში თქვენი უპირობო აღდგენის შესახებ და შემდეგ გამოთქვას მზადყოფნა დანარჩენ პუნქტებთან, მოთხოვნის პუნქტებთან სასაუბრო. ჩამოყალიბებული, განმზადებული, ჩამოყალიბებული პოზიციები.